Da mit aber haben wir, aber wir haben ja da Gamugas hat er überhaupt mit. Moges hat mir mit. Aber hat Salier Tulian, das sagt Goma Martla, da Mekonara Zan Energie Ula Sarawat Sema, wo die Dress, Rabolom de Zank, Arga Chetlevdi, zum Teil, ich glaube, da wird Zan Tuli Kopila, ist ja wirklich schön, da gackt Goma. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Da როგორც აი ახლა ვქმნი რაიმე საფრთხეს თქვენთვის სამართალ დამცავებისთვის ან იმ შენობისთვის მაშინაც ვთ ასეთ საფრთხეს წარმოვადგენდი. Თუმცა ეს არ იყო საკმარისი როგორც ჩანს ერთ-ერთი სამართალ დამცავისთვის და მესროლა. Მესროლა გაჩნდა შეკითხვა რატომ? Და ეს შეკითხვა რაზეც ერთი წლის განმავლობაში პასუხი ვერ მივიღერ და რეალობა ხო მარტივია, უნდა მივიღო საკუთარი წილი სამართალი. Თუმცა სხვა რეალობაც გვაქვს, რომელიც არის ჩემს წინ პარლამენტის შენობაში, რომლებიც ყოველწამ ცდილობენ, რომ თავიანთი რაღაც ტრიუკებით, თავიანთი რეპლიკებით ჩვენი სახელი გააფუჭოს საზოგადოებაში. იმის თქმასაც კი ბედავენ, რომ აღარ ახსოვთ, რა მოხდა 20 ივნისს და ჩვენი თვალები არის მეორე ხარისხოვანი. Და პირველი ხარისხოვანი იყო ის, რომ მათ შტურმი აარიდეს პარლამენტს. Პირველ რიგში კითხვა მიჩნდება ჩემი თვალის ამოთხრით, გიორგის თვალის ამოთხრით, დათოს თვალის ამოთხრით და უამრავი თვალებით, რომელი შტურმი აარიდეს პარლამენტს, რას უშლიდათ იქ ჩვენი დგომა, იქ ჩვენი მშვიდობიანი პროტესტი. Უამრავი კითხვა, რაზეც პასუხი დღემდე არ მაქვს, ეს კითხვები უფრო ბევრი ხდება თანდათან მატულობს. Თუმცა იმედი მაქვს, რომ თქვენთან ერთად ბრძოლით. Და თქვენი ანთებული გულებით ზუსტად შევძლებ ამ ბრძოლის ბოლომდე მიყვანას და ბრძოლაში საბოლოოდ მე ვიქნები გამარჯვებული. Ასევე ისეც ვიცი, რომ ხშირად იქნებიან ადამიანები, რომლებიც შეცდებიან ჩვენზე ცუდი რაღაცები ილაპარაკონ, ჩვენი გაშავება მოიდომონ საზოგადოებაში. Თუმცა იმასაც ვერ ხვდებიან, რომ ეს ყველაფერი ჩვენი აქ დგომა, ჩვენი პროტესტი არის უკეთესი მომავლისთვის, რაც ამდენი წელი არ ქონია ჩვენს ქვეყანას. Ძალიან მიყვარხართ ყველა და ერთი გვახსოვდეს ყველას, რომ არასდროს არ შევეგუებით საქართველოში იმ ქვეყნის ბატონობას, რომელიც დღესაც გვართმევს ტერიტორიებს და დღესაც პარავს ადამიანებს. Ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით დღეს და თქვენი დახმარებით გძნობ, რომ მე მარტო არ ვარ ამ ბრძოლაში. Მადლობა ძალიან დიდი. Წავიყვანოთ რენ.